მე ვარ ლენკა ზვიადაძე, 19 წლის თბილისიდან. ვოისში იმიტომ ვიღებ მონაწილეობას, რომ ძალიან მიყვარს სცენა და მართლა ჩემ თავს სხვაგან ვერსად ვარ ხედავ. აბა, შემდეგი კონკურსანტი მოემზადოს. ძალიან მიხარია, რომ აქვს იმის შესაძლებლობა გავხდე ამ პროექტის ნაწილი და იმედი მაქვს, რომ გავხდები. ძალიან დიდი მადლობა. როგორ ხარ? კარგად, თქვენ როგორ ხართ? კარგად, რა ქვია? ლენკა ზვიადაძე. როგორ გამიხარდა? აი, მე მერთო, რა მხელა ხარ? დედა, რა მხელა? მე ვერ გიცანი დედას გეფიცები. იცი რა, მე ვიცანი უკვე, რომ შემოვტრიალდი. არა, ეხა აი, კიდე ქუჩაში რომ შემხვედროდი, ვერ გიცნობდი. 3 წელი დამდგარ სცენაზე და ძალიან ბევრ პროექტში და საერთაშორისო კონკურსებში მაქვს მონაწილეობა მიღებული. 10 წლის ასაკში მივიღე მონაწილეობა ნიჭიერში, რომელმაც სრულიად შეცვალა ჩემი ცხოვრება. შემდგომ იყო მიუზიკლი ვერისუბლის მელოდიები და ეს მართლა რაღაც სასწაული პერიოდი იყო ჩემ ცხოვრებაში, ყველაზე თბილი და საყვარელი. სტეფანესთან და ნიკასთან მქონია უშუალოდ შეხება მიუზიკლ ვერისუბლის მელოდიების დროს. მაშინ ვიყავი 10 წლის და ახლა გავიზარდე. რამდენი წლის ხარ? 19. დედა, ეს ხდებოდა 10 წლის წინ და წარმოგიდგინეთ, მთელი ეს შემდგომი 10 წელი ესე გავიდა, რომ მე არც მომისმენია და არც მინახავს ლენკა. ლენკა საყვარელი, რომელთანაც აი როგორც თქვით უკვე, რომ ვერისუბნის მელოდიებში ჩვენ თავი ფაქტობრივად გაიზარდა ეს ბავში, ვერ ვიცანი. ჩვენ მე და სტეფანე ერთად თვეობით ნამუშაობდით ვერისუბნის მელოდიებში. მართლა? ვერისუბნის მელოდიებში ლენკა პატარა იყო ბავშვი და ჩემი უსაყვარლესი პერიოდი. 6 თვის განმავლობაში ყოველ დღე ხედავდით. და ახლა უკვე დიდი გოგო მოვიდა. და ნუ მღერი ისე რომ რა ვიცი. უღრმესი მადლობა. იმის იქით რაღა არ. ლენკა ძალიან ლამაზი ხარ. ლამაზია და თან როგორ მღერის. ლენკა რა მაგარია რომ ესე ვთქვა აი ამ გზას გაყევი და ამ ასაკში უკვე აქამდე მოხვედი. ახლა ძალიან კმაყოფილი ვარ რა. ეს მშობლისის მაქვს. მშობლიური განცდა, იმიტომ რომ პრაქტიკულად პირველი ნაბიჯები ჩვენთან ერთად გადადგა და მე აი 10 წელი მე მაგალითად არ მომისმენია შენი სიმღერა. ხოდა ზუსტად მაგის თქვა მიდოდა რომ პირველი ნაბიჯები ამათ მანახეს, მეორე ნაბიჯები ჩვენ გადავდგათ ერთად. არა, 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 არა. ეხა ახალს რაღაც ისწავლი იმათ. ლოგიკურად ხო ეგრეა? კაცო, ამ 10 წლის განმავლობაში ჩვენც გავიზარდით. ეგ სხვა საკითხია. მოკლედ გადაწყვიტე ვისთან იმუშავებ გუნდში.
ყველა кай გუნდია. მე ძალიან მინდა რომ ტრადიცია გაგრძელდეს და კიდევ ერთხელ ვიყო მისი მუსიკალური არა, ას მეგობრებო, მოგონებებზე მერე, ეხლა საქმეზე გადავა. არა, ნიაზ, კიდე იქნებიან კარგი მომღერლები, ეგრე კი არ არის. არა, ჩვენ სპექტს ვაკეთებთ, ეხლა ჩემი ლენკა ძალიან მინდა ჩემთან იყოს. უღრმესი მადლობა ყველას, ძალიან გამახარეთ და არ ვიცი. შენ ალბათ წინასწარ იცოდი. არა, არ ვიცოდი მართლა. არ ვიცოდი. მაგრამ რაღაცა გული მიმიწავს ნიკასკენ. ზუსტად ვიცოდი. ხო, არ ჩავერ, ხედავ რომ ვიცოდი მე. ეს ხმა არ მომეწონა. ლოგიკურიც არის. ალბენ არის. ძალიან მიხარია, ძალიან. თან იყარხარ, დიდი მადლობა. გილოცავთ არაჩვეულებრივი არჩევანია. რაღაცნაირი შეგრძნება მაქვს. რა. ნოსტალგიური უცხო. მაგარი. სუ ნოსტალგია არა მთელი ცხოვრება. დაჯიკი. დაჯიკი ხუთია. ძალიან პატარა იყო და რაღაც რომ მუშაობდით ორკესტრთან, რაღაც იცი რაღაც სხვანაირად მახსენდება. ლენკა! ოთხივე ძალიან მომწონდა, მაგრამ ნიკა იმით ავირჩია, რომ რაღაცა გული მიმიწევდა მისკენ და ძალიან ბედნიერი ვარ ახლა ვარცხო. ნიკას გულშივარ. გამოდის, რომ 10 წლის თავზე ჩვენ ისევ ერთად მოგვიწევს მუშაობა, ისევ ერთად მოგვიწევს სცენაზე ყოფნა, ისევ ერთად ვიქნებით მუსიკის სამყაროში. ნუ ეს ბატონო ნიკოლოზი აღარ შემნო დაუბლოკოვსო და აა ო, რაღაც ეტყობა, რაღაცა ლეგენდები დადის რა. შენ კარგი ვინც გაიჩიდება დაუბლოკოთ ბატონი ნიკოლოზი რა.